Koalicija kartuli ოცნება დღეიდან კარდაკარის კამპანიას იწყებს. Აქტივისტები გამოკითხვას დილის 10-დან საღამო საათ 9-ამდე აწარმოებენ. Საველი სამუშაოები ორი კვირა გაგრძელდება, რის შემდეგაც აღმოჩენილი დარღვევების შესახებ დეტალური ინფორმაცია სიების დაზუსტების სახელმწიფო კომისიას გადაეცემა. Დღეს დილის 10 საათიდან მთელი საქართველოს მასშტაბით ქართული ოცნების 10000-მდე აქტივისტმა ამომრჩეველთა სიების გადამოწმება დაიწყო. Კოალიცია საარჩევნო სიებში არსებული უზუსტობების გამოვლენას ალტერნატიული კარდაკარით გეგმავს. Როგორც ქართულ ოცნება შეაცხადებენ, კარდაკარის მიზანია ხმის უფლების მქონე პირების ფაქტობრივი მდგომარეობის გადამოწმება, საზღვარგარეთ მყოფი ან დუბლირებულ მისამართზე მცხოვრები პირების გამოვლენა, ასევე ამომრჩევლის მოსალოდნელი აქტივობის გაზომვა. Ვამოწმებთ გადმოცემულ სიებს. Შევდივართ ოჯახებში, განწყობა სრულიად დადებითი არის, არავის უარი არ განუცხადებია, რომ არ იქნებოდა, არ მიგვიღებდნენ. Იყო 1-2, მაგრამ უმნიშვნელო. Როგორც კარდაკარის წარმომადგენლები აცხადებენ, მოსახლეობა მათ ყველა კითხვას პასუხობს. Სპეციალურად შედგენილ კითხვას ყველა ოჯახში ერთი წარმომადგენელი ავსებს. გადაამოწმეს, ან თუ არის ვინმე ისე ჩაწერილი და არ ცხოვრობს ჩემთან, თუ არის ვინმე საზღვარგარეთ ჩემი ოჯახის წევრი, მაგრამ არავინ არ არის. Არც გარდაცვლილი არ არის შეყვანილი ჩემი ოჯახიდან სიაში. Გარკვეული ტენდენციები საველე სამუშაოების პირველ დღესვე გამოიკვეთა. Როგორც ქართული ოცნების რაიონულ ოფისებში აცხადებენ, საარჩევნო სიებში უზუსტობები მრავლადაა. Რეკავენ ჩვენი პროგრამა კარდაკარის მონაწილეები დილიდან დღეს დაიწყეს მუშაობა და რასაც ამ წუთისთვის ამ მდგომარეობით წააწყდნენ, ის არის რომ სიებია არეული. უჭირთ ადამიანთა პოვნა და ბინები არ აქვს მითითებული კორპუსში მისამართებს. ქართულ ოცნებაში მიიჩნევა, რომ გამარჯვებაზე ორიენტირებული პოლიტიკური კოალიციის მხრიდან უპასუხისმგებლო იქნებოდა სხვისთვის მიენდო ამომრჩეველთა სიის გადამოწმება. ზაქარია ქუცნაშვილის განცხადებით, ქართული ოცნების კარდაკარი უფრო საყოველთაო და სრულყოფილი იქნება, ვიდრე სახელმწიფო კომისიის მიერ ჩატარებული კამპანია. Ჩვენ ვაპირებთ სახელმწიფო კომისიასთან თანამშრომლობას და 1 აგვისტოდან ყველა ის უზუსტობა, ყველა ის ხარვეზე, ყველა ის უსწორობა, რაც კი ჩვენს მიერ დოკუმენტალურად დადასტურებული იქნება ამომრჩეველთა ერთიანსაში, მიეწოდება სახელმწიფო კომისიას მისი გასწორების მიზნით. Ალტერნატიურმა კარდაკარმა ორი კვირის განმავლობაში მთელი საქართველოს მასშტაბით 63 ოლქში ყველა ოჯახი უნდა მოიარო.